პრეზიდენტსა და პრემიერ მინისტრს შორის შეხვედრა შეაფასეს ასევე ექსპერტებთან. ექსპერტების შეფასებები არის სხვადასხვაგვარი, თუმცა ისინი თანხმდებიან ერთ რამეზე, რომ მსგავსი აუდიენცია ბიძინა ივანიშვილისა და მიხეილ სააკაშვილის შორის არის მნიშვნელოვანი და საჭირო ქვეყნისთვის. თავისთავად შეხვედრა საჭირო იყო, ეს გასაგრძელებელია, კარგია. კარგია ისიც, რომ მიხეილ სააკაშვილი ამბობს მის თაობაზე, რომ ის არაპირებს ესეთი კონსტიტუციური უფლებების გამოყენებას. რამდენად დასაჯერებელია ეს, მეორე საკითხია. პირველ ნახევარში საუბრისა ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ზეც ხორციელდება ზეწოლა სასამართლოზე, მედიაზე. მე მაგალითად, როგორც ესე ვთქვათ, საზოგადოების წარმომადგენელს შემიძლია ვთქვა, რომ იცით, თქვენგან ვისწავლეთ, თუ ვინმე ახდენს ამას, თქვენგან ვისწავლეთ. ძალიან ცუდია, რომ ვისწავლეთ, თუ არის ასეთი რამ. მაგრამ ასეა. გასაგრძელებელია, ახლა ამაზე კონტრნათქვამი იქნება, რომ ჩვენ ცუდები ვართ, თქვენ კარგები ხართ და რატო. მე ვერ ხედავ, მართალი გითხრათ, ამ ზეწოლას, იმიტომ რომ ხელისუფლებას დღეს ამ ზეწოლის არ განხორციელება სასამართლოზე უჯდება იმათ, რომ ხალხში პოპულარობას კარგავს, ეს ხო ფაქტია. ვიმეორებ, ის რომ ის სასამართლოზე ზეწოლას არ ახორციელებს, სუსტად არ ახორციელებს, ამის გამო კარგავს თავის პოპულარობას. იყო რასაგურველია პოზიტივი, ჩემთვის პოზიტივი ადამიანისთვის, რომელსაც უნდა რა ქვეყნის ნორმალურად გავითარება შედგეს და არ იყოს დაძაბულობა, მუდმივი საზოგადოებრივი დაპირისპირება და სადღაც ჩვენი მტერი კუთხეში არ ხითხითებდეს, იქ ახარებული, ნახე კიდე ერთმანეთს ომი გაუმართეს ქართველებმა. მოსაოდნელი ბევრი არც არაფერი არ იყო, მაგრამ მეორეს ხრი ჩვენ არა გვაქვს უფლება, რა თქმა უნდა, რომ ნებისმიერი მინიმალური შესაძლებლობაც კი არ გამოვიყენოთ იმისათვის, რომ არ იყოს რაღაც ტიპის რყევები ქვეყანაში. უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ მისი ფორმირება, როგორც პიროვნების, როგორც სახელმწიფო მოღვაწის, მოხდა როგორც პოლიტიკური შაჰიდის, ანუ ის დღეს ასრულებს პოლიტიკური შაჰიდის როლს, რომელიც მზად არის თავი აიფეთქოს და მისი ირგვლივ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გადაიყოლოს. სამწუხაროა, რომ კონკრეტული შედეგი ამ შეხვედრას არ მოყვა. გასაგებია, რომ ორივე მხარეს აქვს თავისი, ვთქვათ, შეხედულება შიდა პოლიტიკურ საკითხებზე, მაგრამ უპირველესი ამოცანა, რაც დღეს დგას საქართველოს წინაშე და ეს არის ამოცანა, როგორც ჩვენი საგარეო უსაფრთხოების საკითხების თვალსაზრისით, არის, რომ შედგეს ქვეყანაში ნორმალური დემოკრატიული პროცესი, სადაც პრემიერი და პრეზიდენტი მოახერხებენ ვიწრო პარტიული ინტერესების, ვთქვათ, დაძლევას და ქვეყნის ინტერესებზე ორიენტირებულად მუშაობას ერთად. ამოხდება ახლა, მაინც იმენს ვიტოვებ, რომ ვთქვათ, დაძაბულობის პოტენციალი საზოგადოებაში ამოიჭრო რაღაცნაირად, დასრულდა გარკვეული ის პროცესი, რომელიც უნდა დასრულდეს არჩევნების შემდეგ, ჩვენ ველოდებოდით ყველანი და ამიტომაც წესით უნდა ყოველ წავიდეს ყველაფერი სტაბილიზაციისკენ. მით უმეტეს, რომ როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას გააჩნია ეს რესურსი, რომ მოაგროვოს იგივე კონსტიტუციური უმრავლესობა და მიიღოს ისრულები, რომელიც მას სურს. საუბარი იმაზე, რომ თურმე სასამართლოზე არ უნდა იყოს ზეწოლა მაშინ, როდესაც თუნდაც პროკურატურაზე ზეწოლის თემა არ არის წარმოჩენილი. გვაბრუნებს იმ რეალობაში, რომელშიც ვარსებობდით რამოდენიმე უკანასკნელი წლის განმავლობაში, ხოლო ქართული საზოგადოების, ქართული ხალხის სრულიად მკაფიო განწყობა გახლავთ სვლა წინ დემოკრატიული პერსპექტივების მქონე სახელმწიფოს საშენებლად.